გამარჯობა, თქვენ უყურებთ გაცემა #, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გაცემას გაუძღობთ ჩვენ ივანე ბაკურაძე და მალხაზ რეხვიაშვილი. მოგესალმებით. დღეს კიდევ ერთი მძიმე დღეა დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში. მოზარდმა, რომელიც სკოლის კედლებზე წარწერისთვის პოლიციაში გადაიყვანეს, პოლიციის მხრიდან სავარაუდო ზეწოლის გამო თვითმკვლელობას სცადა გუშინ საღამოს ექიმების ძალისხმევის მიუხედავად. დაახლოებით ერთკვირიანი მცდელობების შემდგომ მოზარდი გარდაიცვალა. უძლური აღმოჩნდა მათ შორის ისრაელიდან ჩამოსული ქირურგების ჯგუფიც, რომელთა ჩარევამაც შედეგი ვერ გამოიღო და კიდევ ერთი ადამიანი დაიღუპა სისტემის მხრიდან განხორციელებული ძალადობის გამო. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ მხოლოდ ეს თემა გვექნება. რამდენიმე დღის წინ, როცა ჯერ კიდევ არსებობდა იმედი, რომ შესაძლოა მოზარდი გადარჩენილიყო, ჩვენ #-ის ეთერით ვისაუბროთ იმაზე, თუ როგორაა შესაძლებელი მსგავსი ფაქტების პრევენცია. საერთოდ, ჩვენი ეთერიდან ხშირად უთმობთ დროს ამ საკითხს: დანაშაულის პრევენციას, ბავშვთა უფლებებს, პოლიციურ სისტემას, რომელიც ძალადობას ეფუძნება. სწორედ სისტემას ემსხვერპლა არა ადამიანი, არამედ კიდევ ერთი ადამიანი, კიდევ ერთი ბავშვი. მნიშვნელოვანია გვახსოვდეს. მიუხედავად ყველა ფრისა, მიუხედავად იმ საყოველთაო ნიჰილიზმისა, რომელიც საზოგადოებაშია გამეფებული და მიუხედავად სხვადასხვა მხარის მცდელობისა, თავიდან აირიდოს პასუხისმგებლობა და ყველაფერი სხვას დააბრალოს, შვილმკვდარ დედას დააბრალოს, სკოლას დააბრალოს, ერთ გამომძიებელს დააბრალოს, საზოგადოებას დაგვაბრალოს, დააბრალოს ყველას და ყველაფერს გარდა მთავარი დამნაშავისა, რომლის სახელიცაა სისტემა, სისტემა, რომელიც ვერ დაინგრა. დღეისთვის ეს იქნება ჩვენი მთავარი თემა. დიახ, გაცემის პირველ ნაწილში ლევან დევაძის მიერ ამ თემაზე მომზადებულ ვიდეოს ვიხილავთ. როგორ ინგრევა ოცნებები, რა უნდა შევცვალოთ, რატომ არ უნდა ჩამოყაროთ ხელები და როგორ გავაგრძელოთ ბრძოლა. მიუხედავად ყველაფრისა, ჩვენ რამდენიმე წუთში ვიხილავთ ამ ვიდეოს, მაგრამ შეგვიძლია მიმოვიხილოთ ქვეყანაში რა განვითარება მოხდა გუშინდელ გავრცელებულ ძალიან ტრაგიკულ ახალ ამბავს. ჩვენ ეთერიდან ვიყავით იმ წუთების გასული, როდესაც ეს ამბავი გავრცელდა და საღამოს აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის წინ ჟურნალისტებმა და სამოქალაქო აქტივისტებმა რაღაც მდუმარე სოლიდარობის აქცია გავმართეთ ყოველგვარი მოწოდებების და რაღაც ხმაურის გარეშე. უბრალოდ შეიძლება ითქვას, რომ სამძიმარი გამოუცხადეთ სისტემის კიდევ ერთ მსხვერპლს. მალხაზ, ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ გარდა აჭარისა, ბათუმისა, საქართველოს სხვადასხვა ქალაქში იყო მსგავსი ტიპის კამპანიები, სამოქალაქო კამპანიები. ესეთი ამ ცხოვრების დედაც თქვენ უყურებთ კადრში, ხედავთ, სწორედ გამოვიდნენ ახალგაზრდები, სამოქალაქო აქტივისტები, მოქალაქეები, რომლებმაც აი ამ ფორმით გამოხატეს მხარდაჭერა მოზარდის გარდაცვალების კუთხით და ეს არ იყო მხოლოდ თბილისში, იყო ქუთაისში და სხვადასხვა ქალაქშიც. და ამ ყველაფრის შემდგომ გავრცელდა გიორგი გახარიას განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრის, რომელმაც ღრმა მწუხარება გამოთქვა 15 წლის ლუკას ირაძის ტრაგიკული გარდაცვალების შემდგომ. მან ისაუბრა იმაზე, რომ სისტემამ ვერაფრით ვერ მოახერხა, რომ დაიცვას ადამიანები, რომლებიც სისტემის შიგნით ხვდებიან და შესაბამისი დავალებები მისცა სხვადასხვა უწყებას. დიახ, შინაგან საქმეთა სამინისტროს, ჯანდაცვის და განათლების სამინისტროს და ასევე იუსტიციის სამინისტროს აი მხარვეზების აღმოსაჩენად და აღმოფხვრისთვის, რაც ვთქვათ, რასაც ჰქონდა ადგილი. და ძალიან საინტერესო ბრალდებები გაისმა სხვადასხვა მისამართით, მათ შორის საზოგადოების ბრალდებულობასაც ხაზი გაუსვა გიორგი გახარიამ. ალბათ იმიტომ, რომ კი, დავეთანხმოთ აქ გიორგი გახარიას, რომ კი, ჩვენ საზოგადოებამ შეიძლება ვერ გავაკონტროლეთ შესაბამისად, მათ შორის ერთ დროს მის სისტემაც იყო ეს. დიახ, მალხაზ, ჩვენ აი აქ წარმოდგენილი გვაქვს ეგრეთ წოდებული სკრინები, კომენტარები, რომელიც საზოგადოების სხვადასხვა წევრებმა, ადამიანებმა, სამოქალაქო აქტივისტებმა გავრცელეს საკუთარ Facebook გვერდის საშუალებით. პირველი წავიკითხოთ მაია ნასრაშვილის ესე ვთქვათ განცხადებას: საზოგადოების ბრალია და ჩვენ ყველას ბრალია, საიდან ჩდება, ვინ გვასწავლა საზოგადოების არა მეგობრებო დანგრეული ან უფრო ზუსტად არარსებული სისტემის ბრალია, სახელმწიფოს ბრალია, რომლისთვისაც ბავშვი პრიორიტეტი ვერასდროს გახდა. ეს განცხადებები მით უფრო მადგან, ვისაც სახელმწიფო უწყებების გარდა ბავშვებზე ზრუნვა ყოველდღიური საქმიანობის დონეზე ევალებათ, ხელს ისევ მაქვს სახელმწიფოს უწყობს. მშრალად რომ გამოძვრეს ამ ამბებიდან, როგორც ეს უცვლელი არის სისტემის ცვლილებას, ითხოვს არაერთი ადამიანი. კი, სისტემის ცვლილებას ითხოვს, მათ შორის მაგალითად ანა ნაცვლიშვილიც, რომელიც საუბრობს, რომ ან ჩვენ უნდა დავანგრიოთ ბოლომდე ეს სისტემა, სულ თავიდან თითოეულ ჭანჭიკამდე, ან ის დაგვანგრებს ჩვენ, სათითაოდ მოგვინელებს და ამ ორიდან ერთია მხოლოდ, სხვა სცენარი აღარაა. გაიღვიძეთ, რომ ჩვენი შვილები არ იყვნენ შემდეგი, წერს ანა ნაცვლიშვილი სოციალურ ქსელში. და ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო განცხადება, რომელიც ვიხილეთ ასევე Facebook-ზე, ნინა ბაიდაურის სტატუსი ამავე თემაზე, სადაც ის
ура დღეს იმაზე ამახვილებს რომ ეს ბიჭი დარჩება ბიჭად რომელმაც ამ ბრაზისას წარკვეთილებს თუ არ ვიცი კიდევ რა მახჩობელა ემოციების გამოშვების დროს კედლებზე ყოფილი თანასკოლელების ნამუშევრებს გვერდი აუარა და სწორედ ისინი არ დაუზიანებიაო მხოლოდ კედელზე გაკეთა წარწერა და რა იმ ნახატებზე რომელიც ბავშვებს ეკუთვნოდათ და ჩვენ შეგვიძლია ასე წავკითხოთ მაიაცი რა მოას ისე ვთქვათ დამოკიდებულება მან დაწერა შემდეგი, აი უცოლოდ გთავაზობთ, ახლა როცა მწვანე სკოლის დემონიზების კამპანია წავიდა, ცხადია დასადგენია მისი პასუხისმგებლობა და ალბათ ამას მოითხოვს კიდეც სამართლიანობა. ცოტა თავი შევიკავთ ისეთი განცხადებებისგან, რომლებიც ეხება მშობლებს, ამ სკოლის მოსწავლეებს. რას ნიშნავს ეს დამონათება? წაიყვანე ბავშვი მაგ სკოლიდან, შეფასებები პრივილეგირებული ლების კასტა და ასე შემდეგ. იფიქრეთ იმ ბავშვებზე, ვინც ამ სკოლაში სწავლობს. როგორი ახლა მათი ემოციური მდგომარეობა და რისკებთან და რა რისკებთან გვაქვს საქმე? დაწერა მაიაცი რომ ასევე სოციალურ ქსელში, სოციალური ქსელი ფაქტობრივად მთელი ამ დროის განმავლობაში სხვა არაფერი არ შეგხვდება გარდა იმისა, რომ მთელი ქვეყანა ეხმაურება ამ საკითხს, ამ ტრაგედიას, რაც გუში მოხდა. პრინციპში როგორც გვეუბნებიან ვიდეო ლევან დევაძის შეგვიძლია ვიხილოთ უკვე ის მზადაა და დავბრუნდებით ამ ვიდეოს შემდგომ ჩვენ სტუმრებთან ერთად. ნახოთ ვიდეო. ბავშვობაში პოლიციელობა ზემოცნებობდა. უამრავ თავგადასავალს ვფიქრებდი. ხან შენობებს ვათავისუფლებდი მძარცველებისგან, ხანაც თლიანად ქალაქს ტერორისტებისგან. მაბედნიერებდა ის თუ როგორ მხვდებოდნენ ჩემს წარმოსახვაში თავისუფალი მომღიმარი ადამიანები. ჩემგან დაცული ადამიანები. ვალდებულებაც ეგიყო: დამეცვა და მეზრუნა მათზე. როცა ფორმიანმა მამაკაცმა ქუჩაში პირველად გამაჩერა, დაახლოებით ლუკას ასაკის ვიქნებოდი. ჯერ ცხოვრებაში ბინძური და საშინელი ბევრი არაფერი მენახა. ვიდექი და ვუყურებდი თვალებ გაბრწყინებული ჩემ წინ მდგომ პოლიციელს, რომელიც რატომღაც მთხოვდა ჯიბეები ამომეტრიალებინა. ჯიბეები, რომელშიც არაფერი მქონდა, საერთოდ არაფერი. თავადაც შემიმოწმა გარედან და დარწმუნდა, თუმცა მაინც არ უნდოდა ჩემი გაშვება. ეუბნებოდა, რომ თურმე ვეწეოდი მარიხუანას, რომ იცოდა სად მქონდა დამალული კანონსაწინააღმდეგო ნივთები, რომ ამ ნივთების გამოყენებით რამდენიმე დღის წინ ვიღაც დამიყაჩაღებია და ასე შემდეგ. მთელი ჩემი ბავშვობის ოცნებები რამდენიმე წამში დაინგრა და ჩამოიშალა. იმ დღეს შიშით შეპყრობილი და აკანკალებული მივედი სახლში. დაძინებაც კი გამიჭირდა, თუმცა რა თქმა უნდა, არავისთვის არაფერი მithkwams. სხვა დროს როცა სადმე პოლიციის მანქანას დავინახავდი, ვცდილობდი თავი ამერიდებინა და შემოვლითი გზებით გამეულო. ყოველთვის ამას ვაკეთებდი, ფაქტობრივად ვემალებოდი პოლიციას. დროდადრო შევამჩნიე, რომ სასტიკ დამნაშავესავით დავდიოდი ქუჩებში. პოლიციას ემალებოდა ბავშვი, რომელიც დილით უბრალოდ იღვიძებდა, მოწესრიგებული მიდიოდა სკოლაში, სწავლობდა, თამაშობდა ფეხბურთს, ერთობოდა მეგობრებთან ერთად, საღამოს კი უბრალოდ იძინებდა საკუთარ სახლში. მას შემდეგ დიდი დრო გავიდა და ძალიან ბევრი სისაძაგლე ვნახე. მათ შორის სტუდენტების ცემა და დაშინება უნივერსიტეტის სეზონში. ნახე აქციების დაშლა, ციხის კადრები ვნახე. 22 წლის ბიჭის დემურ სტურუას დატოვებული წერილი ვნახე, სადაც პოლიციელის მხრიდან ძალადობაზე საუბრობდა. მისი მარტოდ დატოვებული დედა ვნახე, მისი თვითმკვლელობა ვნახე და სასამართლოს მიერ გამართლებული პოლიციელი. ქუშინ 15 წლის ლუკა სირაძე გარდაიცვალა. ლუკა ებრძოდა სიკვდილს, თუმცა ამ კონკრეტულ ბრძოლაში დამარცხდა. იქნებ ღრმა ბავშვობაში ლუკაც ოცნებობდა გამხდარიყო პოლიციელი. სისტემა, რომელიც ანგრევს ოცნებებს, უნდა დაინგრეს თვითონ. ჩვენ დავბრუნდით ეთერში, ლევან დევაძის ვიდეოს უყურებდით ახლა. სისტემა, რომელიც ანგრევს ოცნებებს, უნდა დაინგრეს თვითონ. დიახ, ჰეშტეგიც ჰეშტეგის ამაზე მეტყველებს დიახ, რომელიც ჩვენ გვაქვს დღეს შერჩა. და ჩვენ უნდა შემოგვერთეს ქეთი დევაძე, ფსიქოლოგი და მასთან ერთად ვისაუბრეთ ფსიქოლოგიური მხარდაჭერის შესახებ მოსწავლეებისთვის და ზოგადად საგმანთელო სივრცეში ფსიქოლოგის მნიშვნელობის შესახებ. ქეთი, საღამოშვიდობისა. უღრმესი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან. მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. საკმაოდ ძიმე დასაწყისი გვაქვს დღევანდელი ეთერის, თუმცა უნებრივია იქნება ამბნე რაც ხდება ხო ჩვენს ქვეყანაში. პირველი კითხვა, რომელიც გინდა დაგვესვა, არის აი პროტესტზე, ხო? ჩვენ ჯერ არ ვიცით ლუკამ გააკეთა ეს წარწერა თუ სხვა ბავშვმა გააკეთა, მაგრამ ნებისმიერ ვარიანტში რომელმა ბავშვმაც არ უნდა გააკეთოს სკოლის კედელზე წარწერა ამ ცხოვრების დედაც, აი ეს
ეს პროტესტი, რომელსაც ის გამოხატავს, რეალურად რა არის? დანაშაულია თუ თანადგომის მოთხოვნა უფროსების მხრიდან და როგორი უნდა იყოს ჩვენი რეაქცია ამას? დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა პატარ შესავალი გავაკეთო, სანამ დავიწყოთ ამაზე საუბარს. Да, გითხრათ, რომ მინდა რომ ვიყო ძალიან ფრთხილი, რადგან ძალიან სენსიტიურ საკითხზე საუბრობთ. მინდა რომ ყველას ვთხოვო კიდევ ერთხელ, განსაკუთრებით ჟურნალისტებს, რომ როდესაც მოზარდების ბავშვების შესახებ რაღაც საკითხებს ვაშუქებთ და განსაკუთრებით სუიციდთან დაკავშირებით საკითხებს ვაშუქებთ, ვიყოთ ძალიან ფრთხილები, რადგან არ მოახდინოთ რაღაცი წახალისება ამგვარი ფაქტების. რომანტიზება. დიახ, რომანტიზება და წახალისება. რადგან ძალიან ხშირად ბავშვები გარდატეხის ასახში განსაკუთრებით არიან ხოლმე მათი აზრით გამოუვალ მდგომარეობაში და თუ ჩვენ მათ შევთავაზებთ ამ პრობლემის გადაჭრის ამგვარ გზას, შესაძლოა მათ აირჩიონ ეს გზა. განსაკუთრებით ასევე ფრთხილად უნდა ვიყოთ, როდესაც სუიციდის შემოქმედს გმირად წარმოვაჩენთ ხოლმე, რადგან ჩვენი ეს თანადგომა გასაგებია. თუმცა შესაძლოა ისეც იყოს ამგვარი ქცევის წახალისება. ეს ხანდახან შეიძლება იყოს მარტივი გზა, გავხდე გმირი. ამიტომ მეც მინდა რომ დღეს ძალიან ფრთხილი ვიყო და რაღაც პარალელების გარეშე ვისაუბრო, რადგან არ ვიყო რაღაც მენტორული, მათი ოჯახის, სკოლის თუ არ ვიცი სისტემის მიმართ და მხოლოდ რაღაც ასე სამეცნიერო თემაზე ვისაუბრათ. მოზარდობა ზოგადად ძალიან რთული ასაკია, თავად ბავშვებისთვის, მოზარდებისთვის და ასევე მშობლებისთვის და სოციუმისთვის. რადგან იმდენად ბევრი ცვლილება მიმდინარეობს ამ დროს ადამიანის ორგანიზმში, ადამიანის, რა ვიცი, ფსიქიკაში. ეს ჩვეულებრივ სოციუმზე და მათ ქცევაზე ვლინდება. ამიტომ ეს არის რთული ასაკი, ეს არის პროტესტის ასაკი, დიახ, რადგან მანამდე წინა ასაკში თუ ბავშვებისთვის შობლები და უფროსები არიან ხოლმე მისაბაძები, ავტორიტეტები, გარდატეხის ასაკში ეს იცვლება. და ამ დროს ან სხვა უფროსი, ან უფრო ხშირად მათი თანატოლები არიან ხოლმე მათთვის ავტორიტეტები. ამ დროს არის ხოლმე რაღაც ეგზისტენციური კრიზისები ბავშვებში, პირველად ჩნდება ესეთი ფილოსოფიური ჭიდილები მათში, საკუთარი თავის აღმოჩენა, საკუთარ თავზე რაღაც წვენა წარმოდგენების შექმნა, აშენება. ეს ძალიან რთული პროცესები არის, რომელიც ადამიანში მიმდინარეობს, მას არ აქვს ჯერ თავის ადგილი მოპოვებული და ამ ადგილისთვის იბრწვის. პროტესტი ხშირად სწორედ აი ეს არის, რომ ის ცდილობს მისი პიროვნება იპოვოს. დიახ, საინტერესოა, შემდეგ აი სწორედ დაიწყეთ მაგ თემაზე საუბარი. ახშო ძალიან მნიშვნელოვანია მოზარდი ამ პერიოდში ცდილობს, რომ მისი სიტყვა, მისი შეფასება, მისი დამოკიდებულება იყოს თანასწორი თუნდაც მოზარდებთან მიმართებაში, რადგან მას მიაჩნია, რომ ის აზრიაც აქვს, მინიმუმ ღირსია იმისთვის, რომ განხილვადი იყოს თუნდაც მასზე უფროს ადამიანებში. საინტერესოა, აი სწორედ მსგავს ტიპის პროტესტის გამოხატულების რა ფორმებს შეიძლება მოზარდმა მიმართოს და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მასწავლებელმა, მშობელმა პირველ რიგში სწორად წაიკითხოს ეს გზავნილები და რა თქმა ადეკვატურად აღიქმას თითოეული მათგანი. როგორც უკვე აღნიშნე, რთულია ეს ასაკი ბავშვებისთვის და ასევე სოციუმისთვის, ოჯახისთვის, მასწავლებლებისთვის და გარშემოყოფებისთვის. რადგან რთულია, რომ გავუგოთ ასეთ დროს ბავშვს, რომელსაც აქვს ამხელა პროტესტი, ამდენად ხელს უკრავს და იქნის რაღაც ავტონომიას, ხო, ჩვენგან საზღურებს. ეს მშობლებისთვის განსაკუთრებით რთულია, ასევე მასწავლებლებისთვის, რომლებიც ამ ასაკში უმეტესად აღარ არიან ხოლმე მათთვის მისაბაძები და ბავშვებს უკვე აქვთ გარდატეხის ასაკში მათი აზონება უკვე იმდენად ლოგიკური არის, იმდენად იმხელად, იმდენად მაღალ საფეხურზე არის უკვე მათი აზროვნება მისული, ხო, კოგნიტიური განვითარებით. რომ ისინი მართლაც ეჭიდებიან ხოლმე მასწავლებლებს, ხო, ასე ვთქვათ, გონებრივად. ამიტომ ძალიან ხშირად მასწავლებს აღიზიანებთ ეს ყველაფერი. თუ ჩვენ არ ვიცით, რომ ეს პროტესტი მე არ მეხება როგორც მასწავლებელს, როგორც მშობელს, ბუნებრივია ეს გვაღიზიანებს, ხო? თუ ამ პროტესტს გავიგებთ, თუ რას გამოხატავს ბავშვი ამ გვარი ქცევით, რომ ის თავის ადგილს ეძებს, უნდა რომ აღიარებული იყოს, უნდა რომ განსხვავებული იყოს. აი ეს ყველა ამ ყველაფერს თვალს გაუსწორებთ, გაცილებით მარტივი იქნება ჩვენთვის დასრულებისთვის, გარდატეხის ასაკში მყოფი ბავშვებთან ურთიერთობა. თქვენ ახსენეთ რა გზავნილები, ისე რომ მოსაც აკეთებს, ხო, მოზარდი თავისი ქცევით, რამდენად შესაძლებელია, რომ ჩვენ ამოვიკითხოთ ამ გზავნილების შინაარსი და კომუნიკაციის რა ფორმები უნდა გამოვიყენოთ, როდესაც გავიგებთ ბავშვს რა უნდა, ანუ რამდენად ხედავთ, რომ შესაბამის კომპეტენციის ადამიანები არიან, მაგალითად, რაღაცა გზავნილი, რომელიც აქვს ბავშვს და იმყოფება პოლიციის შენობაში,
რამდენად არის ქართული პოლიცია, ან ქართული სკოლა და ზოგადად ქართული ინსტიტუციები იმის რომ ეს სწორად წაიკითხოს, მით უმეტეს რომ ეს არ არის ხო რაღაცა ორკვირიანი ტრენინგებით ამას ნაკლებად სწავლობენ ხო? მეც ძალიან რთული შეკითხვაა, იმიტომ რომ ძირითადად ხო აი ესეთ სკოლებში, გასაგანმანათლებლო სისტემაში, აი ეს გამოკითხვის ოთახებში ძირითადად არიან ხოლმე ადამიანები, რომლებსაც თავად აქვს ძალიან რთული სკოლა და რთული პერიოდი გავლილი. ის მათ ასე თუ ისე ჩვენაირი ბავშვობა არ ქონიათ. სხვა დროში იზრდებოდნენ და რა თქმა უნდა რაღაც დალექილი მათში არის ხო აი ძველი ყოფის. რთული არის, რომ მართლაც ორკვირიანი გადამზადებით აი ეს ყველა ეს პრობლემა აღმოფხვრათ, ძალიან ბევრი ინსტიტუცია მუშაობს ამ საკითხებზე, გადამზადება ხდება, რა თქმა უნდა, ახალი კადრებით ჩანაცვლება. თუმცა იცით რა ძალიან რთულია ხოლმე, რომ მასწავლებლებიან უფროსებმა ამოიკითხონ ეს გზავნილები, მაშინ როდესაც ბავშვი ამდენად კრავს ხელს, ხო, არ გუშებს მასთან, ასეთ ავტონომიურობას იშენებს ხოლმე. რთულია ამ გზავნილების საკითხვა, თუმცა გამოსავალი ალბათ არის იმაში, რომ მეტი ურთიერთობა გქონდეს ბავშვებთან. მათთან მომუშავე, არ ვიცი, მცხოვრებ ყველა რგოლს, ოჯახს, მასწავლებელს, არ ვიცი, ყველას ეს კავშირი მათ უფროსსა და ბავშვს შორის არ დაირღვას. თქვენ საინტერესო ასევე ისიც რომ საუბრის დასაწყისში თქვენ თქვით ზუსტად რომ ძალიან ფრთხილი და ისეთი სენსიტიური თემა ფაქიზი თემა და ძალიან ესეთი მიდგომა სჭირდება თითოეულ სიტყვას და რა რომ წახალისება არ მოხდეს და უფრო მეტი ზიანი არ მიიღოს საზოგადოებამ თითოეულმა ამ საზოგადოების წევრმა საინტერესოა ის, რასაც დღეს ჩვენ ქვეყანაში ვხედავთ. ზოგადი წარწერები, მათ შორის აი ჰეშტეგი რაც ჩვენ გვაქვს, ასეთ ტიპის წარწერები მთელი ქვეყნის მასშტაბით გამოჩნდა. აი ამ კუთხით თვითონ საზოგადოება რამდენად ფრთხილი უნდა იყოს, რომ აი ასეთი მასშტაბური, ვთქვათ, გამოხმაურებებით, სწორედ მოზარდებში ვთქვათ, პროვოცირება არ მისცეს, თუნდაც იმ თვით აღიარებით, თვით გამოხატვით და აი როგორც თქვენ თვით ისე თქვენ გესაზღებით, რომ რაღაც აი მათმა ამ საქციელმა ვთქვათ, სახელის მოხოჭაში ან უფრო მეტი ყურადღების მიქცევის კუთხით არ გადა განს ოდეს ესეთი ნაბიჯები. აი ამ შემთხვევაში რამდენად ადეკვატურია საზოგადოების პასუხი და როგორი უნდა იყოს საზოგადოების პასუხი, აი როგორც ფსიქოლოგი, როგორ ხედავს აი ამ საკითხს. ხო, უნდა იყოს ფრთხილი ალბათ, ხო? რა თქმა უნდა, ეს ძალიან პოპულარული თემაა და ძალიან დიდია ცდუნება იმისა, რომ ამ ჩავითრიოთ საზოგადოება ერთმანეთი ამ ჭორაობაში, ასე ვთქვათ, ხო? ასეთ პოპულარულ თემაზე საუბარში. რთული არის ეს ცდუნება, თუმცა ვფიქრობ, რომ ყველა სიტყვას, ალბათ ყველა სიტყვას ჩვენს პოსტში თუ არ ვიცი საზოგადოებაში განსაკუთრებით ტელევიზიაში ალბათ ძალიან სიფრთხით დიდი სიფრთხილით უნდა მოვეკიდოთ, რადგან დიახ, ეკრანებთან არიან ბავშვები, Facebook-ზე თუ სოციალურ მედიაში არიან ბავშვები, მოზარდები, რომლებიც იგებენ, რომ პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთი გზა თურმე არის სუიციდი და რომ შეიძლება ეს ძალიან გამართლებული იყოს. ხო, თუ მე რაღაცა დავაშავე, შეიძლება დამსაჯონ, მაგრამ თუ სუიციდს მიუმართავ, შეიძლება გავხდე გმირი. შეიძლება ყველა მაღიაროს. ეს აღიარება ამასაკში, აღიარების მოთხოვნილება არის ძალიან დიდი. უნდათ რომ მათ საკუთარ ადგილს ეძებენ. ხო, ამ ასაკის მთავარი შეკითხვა არის ვინ ვარ მე? ვინ ვარ მე? გმირი, ხო, ეს მარტივი პასუხი არის. თუ აი ამ გზას ავირჩევ, ამიტომ ძალიან ფრთხილები უნდა ვიყოთ, როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობთ, როდესაც პოსტავთ, არის ვეხმიანებთ, განსაგებია რომ ჩვენთვის ეს ყველასთვის ინდივიდუალურად ძალიან მტკივნეული თემაა. გვინდა რომ ამ საკითხს გამოვეხმაროთ, თუმცა ვფიქრობ, რომ ალბათ უფრო მეტად უნდა შევიკავოთ თავი, რადგან ჩვენ მით უმეტეს მაშინ როცა ჩვენ დეტალები არ ვიცით. ძალიან ბევრი დეტალი არ ვიცით. და მთავარი საკითხი რაც იყო სწორედ რომ აი სისტემა არის ყველაზე, ანუ ამ აი ხშირად ხვდება რომ ამ ცხოვრების დედაც აი ცოტა ეს ფრაზები ვრცელდება, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია სისტემაზე ვისაუბროთ, და სისტემა სწორედ გაჯანსაღებას ჭირდება, ის რგოლები რომელიც თქვენ ისაუბრეთ, რომ აი ამ პროცესში მოზარდებთან ურთიერთობაში როგორც მშობელი, მასწავლებელი, სკოლის დირექცია, ფსიქოლოგი, სამიცო, თუმცა თვითონ ეს სისტემა და ბუნებრივია მეორე სისტემაც არის საპოლიციო სისტემა, მართლმსაჯულება როგორ ხედავს, არას უწონებს და თავიდან დასაწყისში მახუმაც ახსენა ზუსტად რომ აი რაზია დაფუძნებული თუ მოზარდმა რაღაცა თქვათ საქმე ეს არის თქვათ დამსჯელობითი თუ ეს იყო რაღაც კონკრეტული წუხილი და უნდა ვისრულოთ სწორედ მოსწავლის მხარდასაჭერად იმისთვის რომ ცხოვრება დაინახოს ისეთი როგორც არის ბევრი გამოწვევებით და მხოლოდ დასჯა არ არის გამოსავალი ამ შემთხვევაში და ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ფაქტორი. კეთი, ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, წარმატებებს გისურვებ და ძალიან იმედი გვაქვს რომ სწორედ თითოეული ვთქვათ არასწორობის უფლება იქნება ჩვენს ქვეყანაში დაცული და საინტერესოა რამის ხომ არ დაამატებდით შეჯამების სახით 1-2 სიტყვით, რის თქმაც გინდა და ვთქვათ ვერ მოახერხა. მათ შორის ჩვენი მისამართითაც ხო? ხო, ეს მე მგონი შესაძლოა გავაკეთო. მას პინზლობს დღეს, მაგრამ ჩვენი მისამართითაც არის
კრიტიკა მათ შორის საჭირო, იმიტომ რომ ცოტა ემოციური იყო ყველასთვის და კი, ემოციური იყო და რთულია, როგორც ვთქვი, რომ არ გადაწონოს ამ ემოციებმა და იმან რომ ეს თემა არის ძალიან საინტერესო და ასე ვთქვა ტოპ ინტერესის, ხო? მინდა ერთი რაღაც დავამატო, რომ ფსიქოლოგები ძალიან ხშირად ვართ ჩართული სწორედ აი ამ საკითხებში, როგორც ათქვა გამოკითხვა, ხო, პოლიციის განყოფილებაში, არ ვიცი, სასამართლო სისტემაში, სოციალური მომსახურების სფეროში ჩვენ დიდი რგოლი ვართ, ასე ვთქვა, ფსიქოლოგები. და არ ვიცი, ძალიან რთულია, რომ შევაფასო, ასე ვთქვა, ჩემი კოლეგებივე, ხო? რადგან ძალიან ბევრი კარგი ნაბიჯი არის ხოლმე გადადგმული, ძალიან ხშირად კარგად გადამზადებული, აი ბავშთა სისტემაში გადამზადებული გამომკითხველები, ძალიან სწორად მიყავთ ხოლმე ეს პროცესი. გვაქვს ძალიან დიდი წინსვლა, ასე ვთქვათ, არ შეგვიძლია, არ შეიძლება რომ ყველა ასე ვთქვათ ერთ კლუბში მოვხარშოთ ამ შემთხვევაში. თუმცა მე როგორც ფსიქოლოგი, რომელსაც ყოველდღურად მაქვს მომართვა მსგავს საკითხებზე, ხო? აი, არ ვიცი, სუიციდის ცდელობა იქნება თუ სხვადასხვა ეს დამგვარი კმედება. მინდა ალბათ უფრო ყოველას მოუწოდო, რომ ვიყოთ უფრო ფრთხილად ამ საკითხზე მუშაობის დროს. რადგან ზოგადად მოზარდობა ეს არის ურთულესი ხანა ბავშვებისთვის და მშობლებისთვის. და არ ვიცი, მინდა რომ ყოველას ურჩიო, რომ კარგი იქნება თუ ამ დროს მშობელი, მინიმუმ მშობელი გაივლის ხოლმე რაღაც ასე ვთქვათ კონსულტაციას ფსიქოლოგთან, თუ როგორ შეიძლება ჩვენ სახლში მცხოვრებ მოზარდს გავუმკლავდეთ. და ყველაზე მნიშვნელოვანია ურთიერთობა, ჯანსაღი ურთიერთობა, მეტი საუბარი რაღაც პრობლემებზე, გამოწვევებზე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, ჩვენ სტუმარი იყო ქეთი დევაძე, ფსიქოლოგი, გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში და არა მხოლოდ. კარგად გძანდებოდეთ, მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმარი. პრინციპში დავიძრათ ხო შემდეგი საკითხისკენ. და ჩვენ შემოგვიდეთ, გიორგი ჭანტური როგორც მეუბნებიან სკაიპზეა. და შეგვიძლია მასწავლებელი განათლების კოალიციის დირექტორი გიორგი ჭანტურია იქნება ჩვენი Skype სტუმარი და მასთან შეგვიძლია გავაგზავნოთ ამავე საკითხზე საუბარი, იმიტომ რომ ჩვენ როგორ გესმით ჩვენი ბატონო გიორგი? გიორგი. კარგად მესმის, კარგად. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის მონაწილე. პრინციპში ჩვენ რამდენიმე დღეა ვსაუბრობთ ამ საკითხზე და გსურს რომ რაღაცა სხვადასხვა მხრიდან დავინახოთ ის რაღაც ტრაგიკული მოვლენა, რომელიც მოხდა ხო თბილისში და ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც უნდა გამახვილდეს ხოლმე ყურადღება, არის მასშტაბლების როლი მოსწავლესთან ურთიერთობაში, იმიტომ რომ ყველაზე დიდ დროს მასშტაბლებთან ატარებს საბოლოო ჯამში ნებისმიერი სკოლის მოსწავლე და რა როლი აქვს მასშტაბლებს, რამდენად ესმის ზოგადად და უნდა ესმოდეს მოსწავლეების მასშტაბლებს, პედაგოგს და შეუძლია თუ არა რაღაცა პრევენციული ხასიათი ჰქონდეს კარგ მიდგომას მასშტაბლებების მხრიდან. დიახ. კი ბატონო, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის, იმიტომ რომ ჩემთვისაც ეს რაღაცა დღენახევარი თუ ერთი დღე, აი ფაქტობრივად უმძიმესი იყო და აი დღეს ფაქტობრივად ვერაფერი ვერ გავაკეთე გარდა იმისა, რომ ამ თემაზე ვფიქრობდი და რაღაცნაირად დაცლის საშუალებას ეხა თქვენ მაძლევთ მე. პირველ რიგში ხომ წუხარებას გამოვთქვა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის უმძიმე შემზარავი ამბავი და სამწუხაროა, რომ ეს არა ის ერთადერთი და თუ ამ ტემპებში და ამ სტილში გავაგრძელებთ, ზოგადად საზოგადოებამ, სახელმწიფომ, ხო, საქმიანობა არც უკანასკნელი არ იქნება. ძალიან სამწუხაროდ. კონკრეტულად ეხა მასშტაბებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ეხა არ იქნება სიახლე რო თქვა, რომ უდიდესი როლი აქვს ამ ბავშვში მასშტაბებს და სუსტად ამიტომ არის ჩვენც მუდმივი ვსაუბრობთ, რომ აი ხა ცოტა ხნის წინ იყო ის გაშვებების სერია, ხო, მასშტაბლების, რომ უდიდესი მნიშვნელობა აქვს ჩვენ როგორ ვარჩევთ მასშტაბებს, ვისაც ღებულობთ, ხო? მათ უნდა გქონდეთ აი ისევე როგორც საგამოძიებო უწყებებში, ხო, ამ მასშტაბლებსაც უნდა გქონდეთ ძალიან ძალიან მაღალი ნობელობა, ხო? სხვა შემთხვევაში იმას სულ რომ კარგად ესმოდეს თავისი საგანი, კომპეტენტური იყოს, კვალიფიციური იყოს, თუ ნობელობა არ აქვს, ხო, ადამიანს ბავშვებისათვის, მაშინ ის საერთოდ არ უნდა მივაკაროთ იმ ადგილს, არა, როგორც სკოლაში, ისევე საგამოძიებო ორგანოებში და ერთს უბრალოდ მაინც მოკლედ დავამატებ, რომ ბევრი საუბარი იყო სკოლაზე და თქვა, ჩემი პოზიცია ეხა ძალიან კრიტიკული არის ზოგადად საგანმანათლებლო სისტემისადმი, რომ აბსოლუტური კატასტროფა არის, აი აბსოლუტური კატასტროფა, მთლიანად მოშლილია სისტემა, ეს ძალიან ზოგადად რო ვთქვა,
თუმცა ეხლა ყურადღება თქვა არ უნდა გადავიტანოთ, იმიტომ რომ მე შევატყვი ამ აი ამ დღის განმავლობაში რომ გარკვეული ძალები ცდილობდნენ რომ ყურადღება გადაიტანონ სახელმწიფოდან მთლიანად კერძო ერთ კონკრეტულ სკოლაზე. ეს არ არის არც ერთი კონკრეტული სკოლის შემთხვევა, მხოლოდ ეს არის სახელმწიფოს შემთხვევა და ყველაზე მეტად კი საგამოძიებო უწყებების ამბავი არის ეს იქ რაც ხდება, ის ამაზრზენი სიტუაცია რაც წლების განმავლობაში ხდება და იქ აი ეს თუ ამ კონკრეტულ შემთხვევაზე ვლაპარაკობთ, ხო? აი საგამოძიებო უწყებებიდან ჩვენ აუცილებლად მთავარი თქვა ყურადღება იქიდან არ უნდა გადავიტანოთ, იმიტომ რომ შევატყვი რომ გარკვეული ძალები ამას ცდილობენ. და გიორგი, ჩვენ გვაინტერესებს ასევე ისიც გაცემის დაწყებამდე საუბრობდით და მოვიხელდით იმას, რომ რა არის კონკრეტულად სკოლის ფუნქცია. ძალიან მნიშვნელოვანია კომუნიკაციის დონის არსება, ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ისიც, რომ მოვალეობები და ფუნქციები, რაც სკოლას საკუთარ იდეაში გააჩნია, ეს ფუნქციები შეასრულოს და თქვენ თქვით, რომ ასევე განათლების სისტემას ძალიან ბევრი გამოწვევა და ფაქტობრივად ვერ მუშაობს ისე, როგორც უნდა მუშაობდეს, როგორ იქცევა დღეს სკოლა, როდესაც თუნდაც ერთ მოსწავლეს აქვს გამოწვევები, პრობლემები, როდესაც მას მხარდაჭერა სჭირდება, როგორ ეხმარება მთლიანად სკოლა, როგორც დამოუკიდებელი სუბიექტი ამ შემთხვევაში საკუთარი მოსწავლის უფლებების დაცვას, მხარდაჭერას და თუნდაც იმ პრობლემების ერთობლივად გადაჭრას, რაც გულისხმობს იმას, რომ მასწავლებელი, ფსიქოლოგი, დირექცია, მშობელი ერთად უნდა იდგეს ბავშვის საუკეთესო უფლებების უზრუნველსაყოფად. აი ამ შემთხვევაში დღევანდელი სკოლა რას გვაძლევს ჩვენ? კი ბატონო, ხო, ნუ დღევანდელი სკოლა კიდევ ერთხელ მე უკიდურესად თქვა კრიტიკული ვიქნები. აი სანამ თქვა აი მაგ საკითხზე აუცილებლად გიპასუხებთ, ერთ სიტყვით ძალიან მოკლედ, რომ შაშან ჩვენ ჩავატარეთ სხვა შორის კვლევა აი ბულინგთან დაკავშირებით და დირექტორების პერსპექტივას ვიკვლევდით, თუ როგორ ხედავენ ისინი ამ პრობლემის გადაჭრას და როგორ შეიძლება თქვა მათი პერსპექტივიდან გადაჭრილიყო პრობლემა და იქ ერთ-ერთ საკითხად გამოიკვეთა ეს თემა, რომ აი თუ გახსოვთ თქვენ ხორავას შემთხვევის დროს საუბრობდა მათ შორის პრემიერ-მინისტრის, განათლების მინისტრის, რომ არ თანამშრომლობენ მოსწავლეები საგამოძიებო უწყებებთან, ხო? აი დირექტორები და არაერთი დირექტორი ამბობდა, რომ როდესაც მათ მიმართეს პატრულს, აი ერთ-ერთი დირექტორის ციტატას გეუბნებით, მათ ისეთ დღეში ჩამაგდეს, რომ ისტერიკა დამეწყო და ვთქვი, რომ აღარასდროს ვითანამშრომლებდი მათთან. იგივე შემთხვევა არის აქ, ხო? ანუ ფაქტობრივად სკოლა მიმართა პატრულს და ამის შემდეგ ორი ადამიანი, ნუ ერთმა თვითკვლობი დაასრულა სიცოცხლე და ერთმა, ხო, ნუ ეს ქმედება ჩაიდინა და აი ფაქტობრივად ინსტიტუციებისადმი აი ყველანაირ ნდობას აი ეს მიდგომა კლავს, რაც ნუ ძალიან სამწუხარო არის. ეხა კონკრეტულად თქვენ შეკითხვას რომ უპასუხო, როგორ თქვი, უკიდურესად ძიმე მდგომარეობა არის, ყველაფერი ფაქტობრივად არის ფორმალიზებული, ის რომ სკოლას ყავს ფსიქოლოგი, ის რომ სკოლას ყავს ექიმი, ეს არის ნუ რეალურად ეს ასე არ არის, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ ეხმარება. მიმართვიანობა კი არის მაღალი, მაგრამ ნუ აი ასეთ უკიდურეს შემთხვევებში თუ ავლენენ ხოლმე ზოგადად სკოლა თვითონ, ასეთ უკიდურეს შემთხვევებში თუ ავლენს ხოლმე და თუ ამისამართებს ხოლმე ბავშვ ფსიქოლოგთან და ერთიც არის აქაც სახელმწიფოს როლი რა არის, ხომ? ქონია პრაქტიკები განათლების სისტემაში, როდესაც ასეთი სკოლები აი მიმართვიანობის გამო ისჯებოდნენ, ხო? ის კი არა რომ წახალისებული იყოს, რომ მაგალითად სკოლა აქტიური არის და მან მიმართა თქვა ფსიქოლოგს და ჩააყენა საქმის კურსში პატრული გამოიწვია. არა, პირიქით, ხო? ეს არის პრობლემური სკოლა, მას აქვს პრობლემები და ესე იგი, ნუ ჩვენ რაღაცა ან დირექტორი უნდა მოხსნათ და მოხსნიათ კიდევაც, ან კიდევ უფრო უკიდურეს ზომებს უნდა მიმართოთ და ამიტომ ის ადამიანები, ვინც სკოლაში მუშაობენ, ის დირექტორები, ის მასწავლებლები იციან, რომ ასეთ საქციელს აქვს შესაბამისი რეაგირება გადაწყვეტილების მიღების პირების მიმართ. გიორგი, ეს არის, დიახ, ეს არის სიტუაცია, რაც ამ დღეს სკოლებში გვაქვს, როგორც თქვენ თქვით, ჩვენ სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო გვაქვს, არის შემარი გველოდება. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და იყავით ჩვენი გადაცემის შემარი. დიახ, უღრმესი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ თქვენ და ჩვენ მალხას სანამ შემდეგ სტუმარი შემოგვერთება, ჩვენ ამდენიმე საქმე უნდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რომელიც ასე პოლიციურ სისტემას ეხება. ჩვენ ვახსენეთ, რომ
სისტემა არის თავი დამნაშავე მათ შორის შესავალ ტექსტშიც და რას ნიშნავს პოლიციური სისტემა. აი მაგალითად თემირლან მაჩალიკაშვილის საქმე 19 წლის ბიჭი, რომელიც 2017 წლის 26 დეკემბერს პანკის ჩატარებული სპეცოპერაციის დროს თავში დაჭრა სასიკვდილო სპეცრაზმა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური მას ედავებოდა, რომ საერთაშორისო ტერორისტად აღიარებულ აჰმედ ჩატაევთან და მის დაჯგუფებას თან თანამშრომლობდა, თუმცა დაჭრილი მაჩალიკაშვილი გარდაიცვალა 2018 წლის 10 იანვარს, ისე გარდაიცვალა, რომ მისთვის ბრალი არ წაუყენებიათ. გამძიება ამბობდა, რომ სპეცოპერაციის დროს ხელყუმბარა ჰქონია, სინამდვილეში მერე აღმოჩნდა რაღაც 1000 ვერსია გავრცელდა, მათ შორის ვერსია, რომ საერთოდ ეძინა სპეცოპერაციის ჩატარების დროს და ის ყუმბარა დადო ადგილზე პოლიცია, ანუ ძალიან ბევრი ვერსია ამ თემის ირგვლივ. ჩვენ არ ვიცით, მოკლედ რეალურად რა მოხდა, ბრალი წარდგენილი არაა, სასამართლოს გაწოდება არაა, თუმცა არის დაღუპული ახალგაზრდა. კიდევ ერთი საქმე, დემურსტურუას საქმე 2016 წლის 7 აგვისტოს სამტრედიასთან სოფელ დაფნარში თავი მოიკლა 22 წლის დემურსტურუამ. თვითმკვლელობამდე წერილი დაწერა და საკუთარი გადაწყვეტილების მიზეზად სამტრედიის პოლიციის თანამშრომლის გოდერძი თევზაძის მიერ მასზე განხორციელებული ფიზიკური ძალადობა და შანტაჟი დაასახელა. როგორც გამოძიებამ დაადასტურა, დემურსტურუა ნაწამებია და მის მიმართ პოლიციელის მხრიდან გამოყენებული ზეწოლა საფუძველს მოკლებული იყო. საქმე აღძრულია პოლიციელის მიერ სამსახურებრივი უფლების ძალადობრივი გადამეტებისა და თვითმკვლელობამდე მიყვანის ბრალდებით. 2017 წელს პოლიციელი გოდერძი თევზაძე გაამართლეს. დედა რა დარჩი მარტო რა ქნა ხო ამ შინარსის წერილები წერილი დატოვა დემურმა და ანა აბაშიძე პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი გვიერთდება ეხა გამარჯობა ანა მადლობა რომ ხარ ჩვენთან ანა გამარჯობა მადლობა რომ მოგესალმებით მადლობა ჩემი მოწვევით ისევ ამ თემაზე ვსაუბროთ ბოლოს როცა ვისაუბრეთ ჯერ კიდევ არსებობდა იმედი რომ მოზარდი რომელმაც თვითმკვლელობა სცადა გადარჩებოდა და არ დასრულდებოდა ასე ტრაგიკულად ხო ეს მოვლენები აი ახლა სანამ თქვენთან გადმოვიდოდ სიტყვით მანამდე წავიკითხეთ დემურსტურუას წერილი პოლიციელი გოდერძი თევზაძე გამართლებული და ისევ მუშაობს უწყებაში უამრავი ასეთი საქმეა მათ შორის ამ საქმეში ეჭმიტანილი პოლიციელიც გამომძიებელი თავის დროზე და ადანაშაულეს ასევე არადამიანურ მოპყრობაში და ის მიუხედავად ევროსასამართლოს გაწყვეტილებისა რჩებოდა სტრუქტურებში ეს მსგავსი რაღაცა პოლიციის მუნდირის ღირსების დაცვით შენიღბული ქმედება და რეალურად დამნაშავეობისთვის შეიძლება ითქვას ხელის დაფარება ხომ არ არის რეალურად წახალისება იმის რომ პოლიციელებს აღარ ეშინიათ კანონი და შეიძლება მთავარ კანონდამრღვევად მოგვევლინონ ხოლმე ცხადია რომ ჩვენ შეგვიძლია ასეთი დასკვნებიც გავაკეთოთ და ასეთი ეჭვები გაგვიჩნდეს და შეუძლებელია ამ ასეთ სიტუაციაში ადამიანს ჰქონდეს იმედი პოლიციისა და ეს უნდა იყოს ალბათ ერთ-ერთი მთავარი საზრუნავი სახელმწიფოსი რომ მაშინ როდესაც თქვა სამართალდამცავი უწება უნდა იყოს ყველა ადამიანის რომელიც ჩვენს ქვეყანაშია გარანტი რომ იქნება დაცული და თუ დანაშაულია პირიქით დაიცავს ადამიანებს, მაგრამ ამავდროულად ჩვენ ხედავთ, რომ თავად სამართალდამცავ უწყებასთან მიმართებით არის არაერთი შეკითხვა, რომელსაც, როგორც თქვენ თქვით, ლოგიკური პასუხი არ გაეცა და ადამიანები დაღუპულები არიან, ცხადია იმ დასკვნის საშუალებას გვაძლევს, რომ ეს სისტემა არ არის სანდო და მასთან შემხებლობა ადამიანისთვის შესაძლოა დამატებით პრობლემას ქმნიდეს. რეალურად პატარა ლუკას საქმეში რა ითქმის გაჩნდა მიემართება სწორედ აი ამ განწყობას, როდესაც ადამიანები ფიქრობენ, რომ ხომ არ არის უარესი პოლიციასთან კომუნიკაცია და ეს არის გადამწყვეტი საკითხი და რეალურად დაუშვებელია თუ ჩამოყალიბდა მოსაზრება საზოგადოებაში, რომ პოლიციასთან კომუნიკაცია უფრო მეტი პრობლემის წყარო შეიძლება გახდეს, ალბათ ჩემი აზრით ეს იქნება დასასრული ზოგადად დემოკრატიული თანაცხოვრების. დიახ, ანა, შეუძლებელია, მაშინ ადამიანები გადადიან საკუთარი თავის თავად დაცვაზე. დიახ, ანა, ანა, აი ჩვენ წინა სტუმართანაც იყო საუბარი, რომ აი 112-ში დარეკვაც შეიძლება რაღაც საფრთხის შემცველიც იყოს, როდესაც ასე სიტუაციებთან გვაქვს საქმე. რა უნდა გააკეთოს პოლიციამ და ამ სისტემამ იმისთვის, რომ საზოგადოების მხრიდან ნდობა დაიბრუნოს, როდესაც ადამიანი 112-ში რეკავს ბუნებრივია ელის შველას. თუმცა შეიძლება საერთოდ სხვა რაღაც მიიღოს, რასაც დღევანდელი რეალობა ჩვენ გვაძლევს არაერთი მაგალითის ესე თქვა საშუალებით. აი თქვენ რას ფიქრობთ, რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ სწორედ ის ფუნქცია, რაც აქვს პოლიციას და ის ნდობა, რითაც უნდა სარგებლობდეს მოქალაქეებში, რომ ამ ეს ნდობა საბოლოოდ არ გაქრეს.
აი სწორედ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური, რომელიც ბევრი წლის განმავლობაში სამოქალაქო სექტორის ერთ-ერთი მოთხოვნის შედეგიც არის, რომ ყოფილიყო დამოუკიდებელი, ესე ვთქვათ, საგამოძიებო ორგანო, როდესაც უცხების თანამშრომლები ჩადიან სავარაუდო დანაშაულს, სწორედ მათზეა ეხლა პრაქტიკულად ტესტია ეს ახალშექმნილი სამსახურის, რომ როდესაც და თუ სამართალდამცავი უცხებები თავად გახდებიან ადამიანის პრობლემის წყარო, ჩვენ ქვეყანაში იყოს დამოუკიდებელი ორგანო, რომელიც მათ ამხელს და არც ერთ შემთხვევაში ხელს არ დააფარებს. იმის თქმა, რომ დღეს ეს უცხება იქნება აპრიორი დამოუკიდებელი და შეასრულებს იმ დაკვეთას, რაც მოქალაქემმა მათ დაუკვეთა, ამის თქმაც არ შეგვიძლია ჯერჯერობით, უფრო გამოცდილებაც არ არსებობს ამ უცხებაში, მაგრამ რეალურად ჩვენ ყველანი, როგორც უკანასკნელ იმედს უყურებთ ამ შემთხვევაში ინსპექტორის სამსახურს, რომელიც ამ საქმეზე და არა მხოლოდ ამ საქმეზე, რა შემხედულებაც უკვე აქვს რამდენიმე საქმესთან დაკავშირებით, იტყვის წარეს, მაგრამ სიმართლეს. მეუბნები, უკვე არაერთი მტკიცებულებაა იმისა, რომ რასაც ვფიქრობთ ჩვენ მოზარდის საქმესთან დაკავშირებით, არაერთი მტკიცებულება უკვე იმისა, რომ რეალურად ჩვენი განწყობები და ჩვენი ფიქრები არ არის უსაფუძვლო. ანა, ერთი კითხვა მინდა უცდელად დაგისვა, სამწუხაროდ ცოტა დრო რჩება და ამ თემის გარეშე ვერ გაგიშვებთ ეთერიდან ბავშვების საკითხი, იმიტომ რომ მესმის რომ ჩვენც ემოციურები ვართ მთელი ორი დღეა და ალბათ კიდე დიდი ხანი იმედია ეს ბრაზი არ გაგვივლის. ამ ემოციურობის ფონზე რა უნდა გავაკეთოთ, რომ ბავშვების საუკეთესო ინტერესები დავიცვათ, იმიტომ რომ მათ შორის ჩვენმა ამ პროტესტმაც შეიძლება რაღაცა კონკრეტული ზიანი მიაყენოს ბავშვის ფსიქიკას, ამ დროს სახელმწიფო მშობელმა, სკოლებმა, როგორ რითი ვიხელმძღვანელოთ ბავშვებთან ურთიერთობაში, რომ არ დავაზიანოთ საუკეთესო ინტერესს? მე ვფიქრობ, რომ ის მრავალნაირი ემოცია, რომელიც საზოგადო, უბრალოდ ერთგვარი ემოცია, ყველა შოკირებულები ვართ, მაგრამ მრავალნაირი გამოხატულება ალბათ ლოგიკურიც არის, იმიტომ რომ შოკის მომგვრელია ის ინფორმაციები, რაც ჩვენ გვესმის და ის სავარაუდო ქცევები, მაგრამ როდესაც ვთქვათ გადაგვივლის ეს ემოცია, რეალურად ყოველთვის უნდა დავფიქრდეთ იმაზე, რომ ეხლა გაშუქებიდან დაწყებული, ჩვენი კომენტარებით დასრულებული, უნდა მოგემსახუროთ ბავშვის საუკეთესო ინტერესს ამ შემთხვევაში და უნდა ვიფიქროთ ასევე იმ ბავშვებზე, რომლებიც ჩვენ გვისმენენ მთელი ამ დღეების განმავლობაში. რეალურად ჩვენი მოქმედებებით ამ წუთას შესაძლებელია ბავშვებს, რომლებიც დღეს ჩვენ სირბილს არსებობენ და თანაც ყოფენ, რაღაც ტიპის უკანასკნელი იმედიც გამოვაცალოთ ხელიდან და ეს არასწორი იქნებოდა. ამ შემთხვევაში პირიქით გვინდა რომ თქვენი, ჩვენი, მათ შორის ჩვენი გადაცემის იმედი ჰქონდეს თითოეულ ბავშვს, რომელიც ეხა. ამიტომ ეხლა თუ ჩვენ გვისმენენ ბავშვები და მე იმედი მაქვს, რომ თქვენ გვისმენენ ბავშვები, მე ვეტყოდი მათ, რომ მიუხედავად მძიმე შემთხვევებისა, მიუხედავად მართლა წარმოუდგენელი რაღაცა ტკივილებისა, რომელიც მათაც აწუხებს ჩვენ, ისე შეუძლებელია ამ პრობლემაში გავარძალოთ ცხოვრება და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ხარვეზები და ესე ვთქვა სისტემის გაუმართაობა არ იქნება მუდმივად ჩვენს ქვეყანაში. რეალურად აი ხვალიდან იწყება რაღაც სამუშაო ჯგუფის მუშაობა, რომლის მიზანი იქნება, რომ საგანმანათლებლო ჯანდაცვის და ესე ვთქვა სამართალდამცავი სისტემა რეალურად გარდაიქმნას. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს მიუხედავად ყველაფრისა, მაგრამ ასეც რომ არ იყოს, ამ ქვეყანაში არსებობენ ადამიანები, ორგანიზაციები, რომლებიც მუდმივად იქნებიან ამ ბავშვების გვერდით. მთავარია, რომ მათ არასდროს არ დაკარგონ იმედი, უთხრან ადამიანს, ვისაც ენდობიან, და რეალურად დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი შემთხვევები აღარ იქნება ჩვენ სირთულეში. ანა, ამას ადეკვატური პასუხი. ანა, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად გადაცემაში. ჩვენც დიდი იმედი გვაქვს და ბრძოლა ყოველთვის ღირს ბუნებრივია. ჩვენ გემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში. ანა აბაშიძე, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. სანამ ჩვენ თამთა მიქელაძე შემოგვერთება, მანამდე ასევე უნდა გავაგზავნოთ ადამიანების
კომენტარები პროექტის შვილის კომენტარი ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე სწორი აქცენტი რაც დაისვა მთელ ამ ყველაფერში არის რომ ბავშვთა დახმარების ხელი ხაზი ქვეყანაში ფაქტობრივად არ გვაქვს რაც გვაქვს 15.05 არის თითქოს ერთ-ერთი ფუნქცია რომ ხელი ხაზი იყოს თუმცა ნამდვილში ფასიანი და ოპერატორთან დაკავშირების საშუალო ხანგრძლივობა 7-10 წუთია ელოდები ამ დროის განმავლობაში და მე კიდე სად გადაგრთავენ ქვემოთ კომენტარებში ვინახე მე კიდე სად გადაგრთავენ და იქ რამდენი ხანი მოგიწევს ლოდინი კიდე არავინ არ იცის ამიტომ პირველი პრობლემა ალბათ რომელზეც მათ შორის უნდა იფიქრონ არის ცხელი ხაზი ბავშვებისთვის სადაც დარეკავენ მათი უფლებების დასაცავად ჩვენ ვაგზერთ პოლიციურ სისტემაზე ვსაუბრობდით კიდევ ერთი საქმის შესახებ უნდა ვისაუბროთ უნდა შეგახსენოთ ვინც ჩვენთან ერთად ხართ და გვიყურებთ ეს არის ლევან აბზიანიძის საქმე 2015 წლის 17 ივნის ქუთაისში 56 წლის ლევან აბზიანიძე გარდაიცვალა ოჯახის განცხადებით პოლიციელებმა ის ნარკოლოგიურში გადაიყვანეს სადაც ბიოლოგიური მასალის ჩაბარება მოსთხოვეს ამისთვის კი შარმდენი აბები დაალევინეს მათი განცხადებით ნარკოლოგიური დატოების შემდეგ აბზიანიძე შეუძლოდ გახდა და გარდაიცვალა ექსპერტიზის დასკვნით ლევან აბზიანიძის გარდაცვალების მიზეზად სამი აბი შარმდენის ნაცვლად გულის ქრონიკული იშემიური დაავადება დაასახელა ეს ყველაფერი კი იმის ფონზე როდესაც აბზიანიძის სისხლში შარმდენ პრეპარატ ფუროსებიდის კვალი დადასტურებულია და ცნობილია თუ როგორ აიძულებდნენ პოლიციის თანამშრომლები რამდენიმე საათის განმავლობაში აბების დალევას. ასევე ცნობილია, რომ ნარკოლოგიური ექსპერტიზის ბიუროში გადაყვანის შემდგომ მოშარვის პროცედურა მას სამჯერ გაამეორებინეს. ეს იყო ამბავი, რომელიც და სანამ თამთესთან გადავალთ, ჩვენ საუბრობთ პოლიციურ სისტემაზე, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ადამიანებს ებრძვის რეალურად დაცვის ნაცვლად და არ უნდა დაგვაუწყოს, რომ ეს სისტემა არ არის რაღაცა გუშინ და გუშინ წინ შექმნილი, ეს ძალიან დიდი ხანია ეს სისტემა. ასეთი ამის ერთ-ერთი მაგალითი არის გიორგი ზერეკიძის საქმე 2006 წლის 8 იანვარს დააკავეს გიორგი, როდესაც 14 წლის იყო. ის პოლიციას კი არ დაუკავებია, მამამ მიიყვანა პოლიციაში კონკრეტული პრობლემის გამო, რომ არ დაემალა შვილი და ეგება შენიშნა მის ჭკუა და არიგო რაღაც. მეორე დღიდან დაიწყო გიორგის მისამართი ბრალდებები, უდანაშაულობის პრეზუმფციის დარღვევა და ასე შემდეგ. საბოლოო ჯამში 14 წლის გიორგი ზერეკიძეს 10 წლით პატიმრობა მიუსაჯეს. წინა ხელისუფლების დროს მომხდარი ამბავია ეს, ან ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ეს სისტემა არ არის რომელიმე ხელისუფლების შექმნილი, უბრალოდ ყველა ხელისუფლება თავის საქმეში იყენებს მერე ამ სისტემას. და ჩვენ გვერდება თამთა მიქელაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი. თამთა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, საღამოშიდობისა, მადლობა, რომ ჩვენი გაცემის სტუმარი ხართ. როგორ გესმით ჩვენი? საღამოშიდობისა, მივესალმები თქვენს ყურებელს. თამთა, ბუნებრივია ჩვენ უნდა მოვისმინოთ თქვენი შეფასებები მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, როგორ აფასებთ, როგორია თქვენი პოზიცია და დღეს გავრცელდა ინფორმაცია, საუბრობდა იმის შესახებ, რომ მოსწავლეები დაკითხვაზე ერთმანეთს დაუპირისპირა პოლიციამ და ზოგადად რა სტანდარტთან გვაქვს საქმე, როდესაც ბავშვებთან, სწორედ აი ასეთი მიდგომებით თქვათ ურთიერთობს პოლიცია. პირველ რიგში მე მინდა კიდევ ერთხელ მარი გამოუცხადა ოჯახს ამ ძიმეწყუთებში და მათ ხნობა უსწრო და ამდროულად გამძლეობა და ბრძოლის უნარიანობა იმისთვის, რომ ხალხი ტრაგედიები სხვა ბავშვებს ახალგაზრდებს აღარ შეემთხვათ. ამიტომ მათი მხრიდან ამ სისტემის წინააღმდეგ გაბრძოლება, მისი მხილება, მე ვფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა აბსოლუტურად მეცდით, რომ ეხა მათი ეწყვეთ მდგომარეობა უკიდურეს ძიმე იქნება. ჩვენთვის ალბათ პირველ რიგში ბუნებრივია, რომ სიმპტომატურია თავად პოლიციის შიგნით ადამიანზე არაორიენტირებული პრაქტიკები. ჩვენ ბოლო წლებში არაერთხელ ნახეთ სიტყვობამდე მიყვანი ძალიან მძიმე ინციდენტები და თქვენ განსაუბრობდით იმაზე, რომ ეს არ არის მხოლოდ ქართული ეთნების ხელისუფლების პრობლემა და ასე პრაქტიკები წინა ხელისუფლების პერიოდშიც იყო, უფრო მეტიც ჩვენ გვახსოვს ინტენსიური საპოლიციო რეპრესიის შემთხვევები სხვადასხვა პერიოდში. მაგრამ ის, რასაც საქმე ავლენს, უშუალოდ პოლიციის მხრიდან, რასაც მოწყობს არასრულის საჭიროებებზე და მის განსაკუთრებულ მოწყობაზე ორიენტირებული პოლიტიკის პრობლემის მიღმა, ეს არის ზოგადად ის, თუ როგორ ესმის სახელმწიფო საკუთარი თავი, როგორ გვესმის ჩვენ თავად სახელმწიფო, იმიტომ რომ პრობლემა იმაზე რომ სისტემური პრობლემა, მაგრამ ალბათ მნიშვნელოვანია რაც ვთქვა, სისტემურ დაავადებაში, სისტემურ პრობლემაში რა იგულისხმება. ჩვენ ალბათ პირველ რიგში უნდა გავაკრიტიკოთ სახელმწიფოს იმგვარი გაგება, ასეთი პოზიცია, რომელიც მინიმალური სახელმწიფოს იდეაზე დგას, რა სახელმწიფო განხილულია როგორც მხოლოდ სადამსჯელო და უსაფრთხოების უზრუნველყოფის მექანიზმი და სრულად იგნორირებულია ზრუნვაზე და მხარდაჭერა ორიენტირებული სახელმწიფო, რომელსაც სოციალური ტრანსფორმაციები უვალდებულება აქვს. თუ ჩვენ სახელმწიფოს ასეთად გავიგებთ, მაგრამ ჩვენ ამ საქმეზეც
პირველ რიგში აქცენტი უნდა დავთვათ პოლიციის ნებობის ადამიანური მოწყობის მიღმა, იმაზე თუ როგორი რეაგირება მოახდინა სკოლამ გამოვლენილ შემთხვევაზე, როგორი იყო სოციალური მომსახურების სისტემების ჩართულობა პროცესში და პრინციპში ამ კუთხით შეიძლება მნიშვნელოვანი პრობლემები გვაქვს. სკოლები არ არის მზად გამოავლინონ და გაუმკლავდნენ ძალადობის ბუნინგის შემთხვევებს. სკოლები არ არის მზად, ამავდროულად ჩვენ ვიცით, რომ სოციალურ მუშაკებს აქვთ ბოდიში გაწყვეტინება, უბრალოდ აქვე მინდა რომ ეს კითხვა დავსვა. სკოლები არ არის მზად, სკოლის ფსიქოლოგები არ არიან მზად, სოციალური მუშაკები რაღაც რესურსების ძალიან დიდ სიმცირეს უჩივიან და ფაქტობრივად არ აქვთ რესურსები, რომ თელს ქვეყანას ეყოს მათი საქმიანობა და ასეთ თვითარებაში ჩვენ გვაქვს პოლიცია, რომელმაც შეიძლება რაღაცა მუნდირის ღირსების დაცვისთვის რაღაცებს ხელი დააფაროს. როგორ გავაკონტროლოთ ეს სისტემა? რა მექანიზმები უნდა შევქმნათ იმისთვის, რომ მოქალაქე დასული იყოს იმისგან, ვისაც რეალურად ჩვენს დასაცავად ვქირაობთ იდეაში? იგით ხომელოდ მინდა და მიმსულიყავ მათ შორის სოციალურ სერვისებს და სოციალურ მომსახურების სააგენტოზე ჩვენ გაზაფხულს ნახეთ სოციალური მუშაკების გაფიცვა და ისინი სწორედ საკუთარი საქმიანობის ეფექტურობას აყენებდნენ კითხვის ნიშნებში, იმიტომ რომ ამ სამსახურში არ არის მობილიზებული საკმარისი რესურსები, ადამიანური, მატერიალური, ფინანსური, საგანმანათლებლო და ისინი ღიად საუბრობდნენ იმაზე, რომ ეს ამ საფიცვს ჩვენ არ ვაკეთებთ საკუთარი თავისთვის, არამედ იმ მოწოდილ ჯგუფებისთვის, ვისთვისაც ისინი არსებობს რეალურად. ისინი მოასწავლებდნენ პრინციპში სწორედ ძალიან კრიტიკულ შემთხვევებს და მძიმე შედეგებს სწორედ სოციალური მომსახურების სისტემების გაუმართლობის გამო. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საკეთ კომპლექსურად შევხედოთ. ნუ ცხადი ხართ პოლიციის შიგნით უფლებამოსილების გადამეტების თუ ადამიანების არუღოს შემთხვევაში გვაქვს სახელმწიფო ინსპექტორის მექანიზმი, რომელიც გარკვეულად ინსტიტუციურად დამოუკიდებელი მექანიზმია იმისთვის, რომ მსგავსი საქმეები გამოიძიოს. და პრინციპში ეს საქმე გარკვეულად სატესტო საქმე გახდება ამ ახალ ინსტიტუციისთვის, თუ რამდენად მოხერხებს ის თავად პოლიციელების მიერ განაშაულის ჩადენის შემთხვევებზე სამართლიანი და ეფექტიანი რეაგირება მოახდინოს. იმიტომ რომ ჩვენს პოლიტიკურ რეალობაში რეალური, ასე ვთქვათ, გამოცდილებები, როდესაც პოლიციის, სუსის, სხვა სამართლებრივი ორგანოების მიერ ჩადენილ დანაშაულებებზე სისტემა რეაგირებს და ეფექტიანად რეაგირებს, ის სჯიდეს არამხოლოდ ყველაზე ქვედარგოლის მუშაკებს, არამედ იმ თანამდებობის პირებსაც, რომლებმაც შეიძლება, რომელთა სამართლებრივი პასუხისმგებლობა შეიძლება გამოიკვეთოს კონკრეტულ შემთხვევაში, ხო? ასეთი გამოცდილებები, ასეთი ტრადიცია ჩვენ არ გვაქვს. ამიტომ ეხლა საქმეზე უკვე ახალი მექანიზმის პირობებში თვითონ ძალიან მნიშვნელოვანია ეფექტიანი დროული გამოძიება და ყველა რელევანტური პირის დასჯა, თუმცა თუ ამ საქმეზე რეაგირება მხოლოდ ისე საპოლიციო ცვლილების მოთხოვნით შემოიძლება და ჩვენ კრიტიკულად არ დავაყენებთ განათლების სისტემის და სოციალური მომსახურების სისტემის რადიკალურ რეფორმირებას ის საკითხს, მაშინ ჩვენ ბუნებრივია, რომ ესეთ ძიმე, უკიდურესად ძიმე და ტრაგიკულ შემთხვევებს ისევ დაიწყება. ძალიან ყოველს გადაწყვეტილება არ შეიძლება ესე ძალიან ადვილად და მხოლოდ ერთი შემთხვევით წარმოიქმნას. როგორც წესი მას ძალიან მოშიანი და სტრუქტურული მიზეზები აქვს, რომელიც ბევრი ასპექტი აქვს ბუნებრივია და სწორედ სოციალური მომსახურების სისტემა არის ის, ვინც ასეთ სიტუაციაში მოქალაქეებს მხარდაჭერას აღმოუჩენდნენ და ძალიან ძიმე შედეგების პრევენციას უნდა ახდენ. თანდა, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოგვეწურა. ჩვენ გემშვიდობებით, წარმატებებს გისურვებთ. თქვენ კი შეგახსენებთ, ვინც გვიყურებდით. თამთა მიქელძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის იურისტი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ბოლოს შეჯამის სახით თამთამაც ისაუბრა, რომ სისტემაში ყველა რგოლში არის ძალიან მნიშვნელოვანი ზოგან რესურსების მობილიზება, გაჯანსაღება და რიგი გამოწვევები არსებობს, რასაც დღეს სახელმწიფო ჩვენი სტუმრების პასუხებიდან გამომდინარე ამ ყველაფერს რეალობას ადეკვატურად ვერ ჩვენი სტუმრების პასუხებს რო თავი დავანებოთ, ფაქტია, რომ ადამიანი როდესაც ბავშვი როდესაც მოდის პოლიციის შენობიდან და თავს იკლავს, ესე იგი რაღაცა კარგად არაა ამ ქვეყანაში. დღეისთვის ეს იყო ბოლო სტუმარი და ბოლო თემა ერთი იყო პრინციპში. დავასრულეთ მოკლედ დღევანდელი ჰეშტეგი და გემშვიდობებით ხვალამდე, ხვალ 7 საათზე დავბრუნდებით ახალი თემებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ გვიყურებდით. კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად ბრძანდებოდეთ.